11 მოწვევის პარლამენტი ხვალ საშემოდგომო სესიას ოფიციალურად გახსნის, რა თემებზე იქნება მსჯელობა, ამის შესახებ დღეს ბიუროზე იმსჯელები. განსახილველ საკითხებს შორისაა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ახალი ხელმძღვანელის დამტკიცება, გახარია საქართველოს პარტიის წევრების ადგილმონაცვლეების საკითხის განხილვა და პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის მიერ მომზადებული დოკუმენტის მოსმენა. ეს დოკუმენტი ბიუროს დღეს წარედგინება, პლენარულ სხდომაზე კი მისი მოსმენა მიმდინარე კვირაში იგეგმება. 430 გვერდიანი დოკუმენტში აღწერილია ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ადამიანის უფლებების ხელყოფის ფაქტები, ციხეებში არსებული მდგომარეობა, ბიზნესის რეკეტი, მედიაზე ზეწოლა, პირადი თვალთვალის და შანტაჟის შემთხვევები, დასკვნა 800-მდე ახსნა განმარტებითი განაცხადის, 139 პირის გამოკითხვის და ეროვნული და საერთაშორისო სასამართლოების გადაწყვეტილებების საფუძველზე მომზადდა. დოკუმენტი ქართულ და ინგლისურ ენებზე იბეჭდება. ეს არის რუსეთის დავალების შემსრულებელი კომისია, რომლის ერთადერთი მიზანი არის ის, რომ გადაწეროს საქართველოს ისტორია და ადამიანები, რომლებმაც უდიდესი წვლილი შეასრულეს ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის, თავისუფლების და ევროპული ინტეგრაციის საქმეში უბრალოდ გაასამართლონ. ეხლა ჩვენთვის ნაციონალური მოძრაობის პატივია, როდესაც რუსები ასამართლებენ. ეს ნაციონალურ მოძრაობას უკან არ დახევს, ეს ნაციონალურ მოძრაობას არაფერში არ შეაფერხებს, პირიქით ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას, მანამ სანამ ამ რეჟიმს არ ჩამოშვლით. ეს კომისია არსებობს იმისთვის, რომ საქართველო დაანაშაულონ ომის დაწყებაში. და კოჩს უგორებენ რუსებს, ოსებს და 1000 ჯურის მამაძაღლებს და მტრებს ჩვენი ქვეყნის. შესაბამისად ეს არის მტრული კომისია, ეს არის მოღალატეობრივი კომისია და ამ კომისიის წევრები თავის საქმიანობისთვის და ძალისხმევისთვის აგებენ აუცილებლად პასუხს. 6 თვის განმავლობაში ქართულმა საზოგადოებამ ნახა საკმარისზე მეტი მტკიცებულებები, რომ ნაცმოძრაობა და მისი ფილიალები, როგორც რეჟიმი, არ უნდა არსებობდეს ქართულ პოლიტიკაში. და ამას ნახავს კიდევ ერთხელ მორიგ-ჯერზე ქართველი ხალხი დასკვნაში, რომელსაც ჩვენ გამოვიტანთ სესიაზე და ეს იქნება უკვე საჯარო და დიდი იმედი მაქვს, რომ საკონსტიტუციო სარჩელის შემდგომ საკონსტიტუციო სასამართლოს ბევრი მსჯელობა არ დაჭირდება იმასთან დაკავშირებით, რომ ასეთი ტიპის ეგრეთ წოდებული პოლიტიკური პარტია და მისი ფილიალები, რომელიც ქმნიდა რეჟიმებს, რომელსაც უწოდებდა დანაშაულებრივ სისტემას, მათ შორის სტრასბურგის სასამართლო არ უნდა არსებობდეს ქართულ პოლიტიკაში.